Da, dăbrundit pirdapir eterși, de Sakartvelos Universitetshi Kartul-Amerikuli Kinoakademia ixneba. Sakartvelos Universitetma darsa Kartul-Amerikuli Tsarmoebis Kinoakademia, romelits moitsavs moklevadian sasertifikato kursebs, sul male chaeshveba samagistro programats. Garda imisa, rom studentebi kinotsarmoebas profesionalur donze sheistavlian, mat praktikulat moutsavt namushevris shekna, filmis gadageba. Shedegi tvisobrivat produktis realizatsiasats gulismobs. Ghicuvit, Kinoakademiis programis, khelmzvanelebtan ertad da studiashi vitsvev. Papuna Mirza Davitayas, Kartul-Amerikuli Kinoakademiis damphudznevels, prezidents, gamarjoba papuna, madloba rom moqvedi, da kinoteleoperatori Gheorghi Vatsadzets gvinda movitsvit. Gamarjoba, mogesalmebit. Gamarjoba, gesalmebit. Ra tkma unda chven dges tkvens mier Danergiu, ahal, Kinoakademia ze visaubreb, te sari zalien sa intereso tema, magram vinaidan sunt ramdenime saatis in dasrulda Oscarebis dagjildoebis ceremonia, sadat chvenma kinominum mkhilvelma Lasha Dardaganma aguixsna rom Ardzelenskis chartva iqo, mkhold ertkhel Coppola makhsena, magram Coppola Ukraina da meti araperi omze, romelits gvgunia rom qvelasia da ara marto Ukrainis. Papuna, პირველი კითხვა შენთან სწორედ ამ თემაზე მექნება. Შენ ხარ ადამიანი, რომელიც ფილმ აგვისტოს 5 დღის პროდიუსერი ხარ. Ადამიანი, რომელმაც ეს ომი მთელი სიმძაფრით გადაიტანა. დღეს კი ლოს-ანჯელესში ცხოვრობ ნახევრად, მაგრამ ეს წლებია, როდესაც შენ საქართველოში იყავი. Როგორ ფიქრობ, აი ეს ტრიბუნა, ეს პლატფორმა, რატომ იქნა ასე არასახარბიელოდ გამოყენებული მხარდაჭერის სოლიდარობისა და სიმშვიდის მოწოდებებისთვის. Პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ძალიან კაი შესაძლებლობა არის ჩვენთვის, ჩვენი პროგრამის გასაცნობად, თქვენი ეთერი და დიდი მადლობა. Რაც შეეხება ამ კითხვას, ამერიკაში აი ცოტა ხანი მაინც ვისაც უცხოვრია, დამეთანხმება ალბათ იმაში, რომ იქიდან ცოტა სხვანაირად უყურებენ ხოლმე სხვა კონტინენტებზე. Მიმდინარე მოვლენებს, რაღაც თვითონ ამერიკული საზოგადოება არის რაღაც საკუთარ თავზე კონცენტრირებული საზოგადოება, self-centered, რასაც ეძახიან, თავის არის ცენტრი. Და ყველაფერი რაც სხვაგან ხდება, ეძახიან overseas, ანუ ოკეანის გადაღმა, რაღაც დაახლოებით ისეთივე განცდაა ჩვენთვის, რომ რაღაც ოდნავ ცოტა მოშორებულ პლანეტაზე ხდებოდეს, ცოტა უტრირებ, რა თქმა უნდა, მაგრამ ну ай აგვისტოს 5 დღე ახსენეთ და მაშინაც ესე იყო ჩემი მოლოდინი მაშინ აგვისტოს 5 დღე როცა გავაკეთებ და ვიგებდით იყო რომ ჩავიდოდი ყველას ეცოდინებოდა ეს ამბავი და აენთებოდნენ და უფრო ენთუზიაზმით ჩაებმებოდნენ და რომ ჩავედი უკვე ამ სახეობების შესარჩევად რეჟისორების რეჟისორის საპოვნელად და ასე შემდეგ ჩემ კოლეგებთან ერთად ქართველებთან ერთად როცა ჩავედი ჩვენი მოლოდინი ეს იყო მაგრამ აღმოვაჩინეთ რომ ну ძალიან ცოტა ადამიანმა იცოდა ამის შესახებ და მით უმეტეს სიღრმეებში ძალიან ცოტა იყო მაშინ შესული ეს რაც ეხებოდა რუსეთის შემოჭრას საქართველოში და ოკუპაციის მცდელობას მაგრამ ახლა ჩვენ ვხედავთ რომ გური სიმსხვილის ომს ხომ ძალიან ახლოს ნატოს საზღვრებთან ძალიან მასშტაბურ სამხედრო ქმედებებს და ძალიან ბევრ ტოლვილს რომელიც მთელ მსოფლიოში ჩავიდა არა მარტო ევროპის ქვეყნებში ისინი არ აღიქვავენ ამას იგივე სიმძაფრით როგორც აღიქვავთ ჩვენ ამერიკული საზოგადოება ამას ბევრად ნაკლები სიმძაფრით აღიქვავს, რა თქმა უნდა, გულშემატკივრობენ ყველაფერს იმას, რაც ხდება ჩვენთან, მაგრამ ვთქვათ, ალბათ ერთი 50%-ით ნაკლები. Ანუ მაინც არის რაღაც ინფორმაციის ნაკლოვანება, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გვითქვამს რუსეთს, რაც გაუვიდა ჩვენთან. Შემდეგი ნაბიჯი და დასავლეთის სკენარი და არავინ არ ვიცით თუ იქ გამარჯვებას მიაღწია და ღმერთმა არქნას რა მოყვება კიდე ხო ამას გასაგები ანუ ვერა თვითცნობიერებენ იქ ასე თუ ის ანუ ადამიანი რომელიც ნახევრად ბევრად ნელა ხდება ეს პროცესი აი იგივე მეორე მსოფლიო ომი რომ გავიხსენოთ მეორე მსოფლიო 4 წლის დაწყებული იყო როცა ამერიკამ როგორც იქნა საზოგადოება მოემზადა იმისთვის რომ ჩაბმულიყო ამას დაჭირდა ну სამწუხარო ამბავი რომ პელხარბორი დაუბომბეს და უკვე ამერიკელები დაიხოცნენ და ამან გამოიწვია ამერიკის საზოგადოების გამოფხიზლება და მზაობა იმისათვის რომ ესენი უფრო აქტიურად და პირდაპირ ჩამოვიდნენ ანუ იმედია მოდი ახლა დაუბრუნდეთ თავარ მიზეს რის გამოც მოგიწვიეთ გადაცემაში პაპუნა მოდი აგვეხსენი ახლა ქართულ ამერიკული კინოაკადემია რომელიც საქართველოს უნივერსიტეტში დაფუძნდა რას მოიცავს როგორ შეიძლება დაინტერესოს სწავლის მსურველები რომ გაიარონ იქ მოკლე თუ გრძელვადიანი კურსები
Ასე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რატო გადავწყვიტეთ ესეთი პროგრამის შექმნა. ბოლო წლებში აგვისტოს 5 დღიდან მოყოლებული ამ კინოფილმის აგვისტოს 5 დღიდან მოყოლებული რამდენიმე კოპროდუქციის გაკეთება მომიწია საქართველოში, სხვადასხვა ქვეყნებთან ერთად და გადაღებები ხდებოდა ხოლმე საქართველოში და ვიწევდა გარკვეული კატეგორია სხვადასხვა პროფესიონალებით ჩამოყვანა მოწვევა სხვადასხვა ქვეყნებიდან. ანტონი ჰაჯიბეი, ვიწრო ხიდი, ჯეკი ქალთა სამყაროში, ეს ის ფილმებია, რომელზეც როგორც პროდიუსერსაც გემუშავია და როგორც სცენარის ავტორსაც რიგ შემთხვევაში. დიახ, დიახ და ამ ფილმებზე მუშაობის დროს აღმოვაჩინე, რომ არის გარკვეული პროფესიები, რომელიც ყავს ჩვენ ეს პროფესიონალები, მაგრამ ოდნავ რაღაც განსხვავებული სტანდარტის ბოლომდე ვერ იმუშაებენ, თქვა ამერიკელ რეჟისორთან ან ფრანგ რეჟისორთან და ვიფიქრე, რომ რატომაც არ გავაკეთოთ ჩვენთან პროგრამა, რომელიც გამოზრდის ადამიანებს, რომლებიც საკადრისად დახვდებიან ამ უცხოურ კოპროდუქციებს. მით უმეტეს ეს კოპროდუქციები მატულობს საბედნიეროდ, საქართველო ძალიან პოპულარული ადგილი ხდება ფილმის გადასაღებად. Da, nu ai განსხვავებები, ანუ ქართული კინოსკოლა როცა შეიქმნა, იყო ძალიან კარგი კინოსკოლა ეს საბჭოთა პერიოდს გულისხმობ, იმ სივრცისთვის, იმ პერიოდისთვის, მაგრამ ტექნოლოგია ვითარდება, მიდგომები იცვლება და ეხლა ეს ახალი მიდგომები არის დასანერგი და ამისათვის გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწყო ეს პროგრამა, რომელშიც გავითვალისწინეთ ეს უახლესი მიდგომები, რომელიც არის მაგალითად ნიუ-იორკის კინოაკადემიაში ან ლოს-ანჯელესის კინოსკოლაში და აქვე ვიტყვი რა არის ეს ძირითადი სხვაობა. ანუ მიდგომა მათი კინოსადმი არის უფრო ჰოლისტური, უფრო ანუ როდესაც ადამიანი მიდის კინოს ანუ კინომეწარმის პროფესიის დასაუფლებად, ის არ სწავლობს მხოლოდ პროდიუსინგს მაგალითად. Ის სწავლობს ასევე რეჟისურას, ასევე კამერის, კინოკამერის ხელოვნებას, ასევე სეტ დიზაინს, ანუ კინოს მხატვრობას. Ანუ პრინციპში მთლიანად ყველაფერს ერთად სწავლობს და მეორე უკვე საბოლოოდ წვიტავს, რომელი ვიწრო სპეციალობით გააგრძელებს მუშაობას, იმიტომ რომ აი მაგალითად კინოს მხატვარმა თუ კარგად არ იცის დრამატურგია, არ იცის რეჟისურა, არ იცის იგივე საოპერატორო ხელოვნება, შეიძლება არასწორად ააწყოს გადასაღები მოედანი. მაგალითად, ტყუილი დანახარჯი გააკეთოს, როდესაც თუ იცის, რომ კამერა დგება ამ კუთხიდან, აღარ მოაწყობს იმ კუთხეს, რომელიც არ ხვდება კადრში, რაღაცა უნდა მოაწყოს, ხო? და ამით ძალიან საინტერესოა, თქვა, რა კვალიფიკაციის პროფესიონალებით გჭირდებათ ახლა დააკომპლექტოთ გუნდი, თუ უკვე დაკომპლექტებული გაქვთ. გიორგი ვაწაძე ერთ-ერთი მათგანია, მაყურებელმა მინდა იცოდეს ის. დინასტიურად კინოწარმოებაშია, დედა ფირებს ამჟღავნებდა კინოსტუდიის ლაბორატორიაში, მამა დოკუმენტური ფილმების ოპერატორი იყო, ბაბუა ცნობილი სერაფიონ ვაწაძე, რომელიც კალატოზოვთან იმუშავა ჯერ ფილმზე ლურსმანი ქუსლში და მერე წლების განმავლობაში იყო თავარი მხატვარი, ხომ, კინოსტუდიის გარდაცვალებამდე, ეს რამდენიმე ათეული წელი. გიორგი, მე მიხარია, რომ შენ ასეთ საქმეს უდგა ხარ სათავეში. მაყურებელმა მინდა იცოდეს, ჩვენ ერთად ვიმუშავე წლები რუსთავიორზე, ის არაერთ სატელევიზიო არხზე მუშაობდა და ბოლო წლები ძალიან აქტიურად კინოშიც, ხო? აი, რა ჭირდებათ დღეს? პაპუნამ უკვე ახსნა, ხო, როგორც პროდიუსერმა. ტელე და კინო ოპერატორი ხარ და გვითხარი, რა ცოდნას მიიღებენ ქართულ ამერიკულ კინოაკადემიაში შენი ფრთის ქვეშ აღზრდილები? ცოდნა აუცილებლად თეორიული ცოდნა, რაც აუცილებლად საჭიროა ოპერატორისთვის, რაცაც არის თქვა დიაფრაგმა, ფოკუსი, კადრის აწყობა, კომპოზიცია. ასევე ამას ყველაფერს მე როგორც აი პაპულასთან მოვილაპარაკეთ ეს, რომ დაიწყება ყველაფერი პირველი დღიდან პრაქტიკით. ანუ პირველი დღიდან სტუდენტს ექნება კამერა ხელში. არ იქნება ისე, რომ აი ვთქვათ, ერთი თვე ვკითხულობ თეორიას და მერე ვიღებთ კამერას. არა. დიაფრაგმა, აგერ კამერა, გავასწოროთ დიაფრაგმა, შევხედოთ რა საკეთებს. შესაფერისი ტექნიკა აქვს უკვე საქართველოს უნივერსიტეტს? კი, ჩვენ შევიძინეთ საკმაოდ კაი აპარატურა იმისთვის, რომ სტუდენტმა ისწავლოს, ეს არის, ნუ ორი კამერა გვა, განათება გვა, კაი
optica gua, casero. Cact, samagistro cursi, ceasa șuebi, magram, mucle cursi, gactu cu eho, da mireba, gamut, hadem, vicirom, pirul inac, adistui, ragața specialului, zalian, imziduele, șetava ze bazari. Ia, este pirul inac, mai și uiți că tu ai sa certificat o cursi, se zic neba, sam tu iani cursi, baza, ratma unde are sa cartolos universității, sa acadis moedanze. A 70% iani pasdaklebit pirvel nakadze fikrobt rom es aris zalian mnishnolovani ratom ჩვენ უკვე ანუ სამაგისტროს ვიწყებთ სექტემბრიდან მაგრამ ადამიანებს შეუძლიათ მოვიდნენ და ეს სასერტიფიკატო კურსი გაიარონ იმათმა ვინც შეიძლება ბოლომდე არ იყოს დარწმუნებული უნდა თუ არა ორი წელი დახარჯოს ამაზე აი აქ უკვე გემოს გაუგებს რას ისწავლის ჩვენთან იმუშავებენ მართლა ძალიან კარგი აპარატურით, ეს არის ვინც ერკვევა აპარატურაში Blackmagic-ის უახლესი კამერები და ოპტიკა და ამ პროფესიაში, ზოგადად სახელოვნებო პროფესიაში ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ეგრეთ წოდებული პორტფოლიო და ნუ ნამუშევარი, რაც ადამიანს აქვს გაკეთებული. Ამ შემთხვევაში მოკლემეტრაჟიანი ფილმი იქნება ალბათ, ხო? სამსახურის საპოვნელად იქნება ეს თუ სიტყვა სამაგისტროზე ჩასაბარებლად. Am cursat, ესენი დაამთავრებენ, სასერტიფიკატო კურსი სრულდება მოკლემეტრაჟიანი ფილმით, რომელსაც იღებენ, როგორც გითხარით, ძალიან კარგი აპარატურით, ძალიან კარგ სამონტაჟო მაგიდებზე დაამონტაჟებენ და უკვე ექნებათ რაღაცა, რითაც შეიძლებათ ან სამსახური იპოვონ, ან გააგრძელონ სწავლა. Და ჩემი პროფესიული შეკითხვა, იმიტომ რომ მე ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ჩემ დროს ეს არ იყო, ნინო, როცა ჩვენ სწავლობდით, უბრალოდ სწავლობდით. Кино, драма, მე დავამთავრე თოჯინების ფაკულტეტი, მაგრამ კინო ჩემთვის არ არსებობდა. ეხლა რა შეკითხვა მინდა რომ დავსვა. როდესაც მე მსახიობი მოვდივარ თქვენთან გადასაღებ მოედანზე. მე არ ვიცი აბსოლუტურად არც გამივლია კლასი, რომ ვიმუშაო კამერასთან, გიო. და რამდენად ეძლევა მსახიობს, ანუ იმ კონკრეტულ ადამიანს, რომ კონკრეტულად კარგად ჩაიშალოს იმ თემებიდან და ისწავლოს ეს კამერასთან მუშაობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ხანდახან გიოს უშლიდით ხოლმე ჩვენ ნერვებს, რომ კამერა, კამერასთან ნუ მუშაობა, ანუ კამერასთან სხვა სამუშაოა, რომელსაც ამ დიდ რეალურად რა მიმართულებით გამოზრდით ადამიანებს, პროდიუსერები, ხო? ოპერატორები, სცენარისტები, რომელიც მე ჩაიშლება კონკრეტულად ის ერთი არჩეული მექნება, თქვა. სამსახიობო ჯერ არა გვაქვს, თუ კითხვა. მაგრამ კამერასთან მუშაობს, მაგრამ თვითონ ანუ რეჟისურის ნაწილში რა თქმა უნდა ისწავლება მსახიობთან მუშაობა. ანუ დამეთანხმებით რომ მსახიობისთვის მნიშვნელოვანია რეჟისორმა მისცეს სწორი მიმართულებები, ხო? ანუ ამას ვასწავლით რეჟისურის ნაწილში რა თქმა უნდა და ნიჭიერი მსახიობი თუ მოხდება კარგ რეჟისორთან საერთო პრობლემა არ ექნება კამერასთან მუშაობის, რა თქმა უნდა ეს უკვე რეჟისორის საქმეა და ამაზე მსახიობი დიდა თავს არ უნდა იძაბავდეს ალბათ, როდესაც კარგ მსახიობთან, კარგ რეჟისორთან მოხდება და ჩვენ ამის გარანტიას ვიძლევით, რომ ჩვენს კურსდამთავრებულებს ექნებათ ამის ძალიან კარგი ცოდნა და გამოცდილება. გიორგი, იცი რა მინდა კითხო? გარდა იმისა, რომ მოუყევით მაყურებელს აუხსენით ის ზურგს გიმაგრებს შენი ოჯახური ტრადიციები კინოში მოღვაწეობის, მაგრამ მაყურებელმა ასევე მინდა იცოდეს, რომ გიორგი ვაწაძეს აქვს პედაგოგიური გამოცდილებაც. ერთ-ერთი მედია სკოლიდან ეს ბევრმა იცის ჩვენ სფეროში ზურაბ ოშქნელის სკოლა, სადაც შენ ასევე პედაგოგად გაქვს ნამუშევარი და რომელიც გვაწვდის ერთ-ერთ საუკეთესო კადრებს მედიას დღეს. აი რა უცილობლობებია, რა უნდა იცოდეს დღეს ვთქვათ ოპერატორმა თანამედროვე თუნდაც კინოში, ვინაიდან ახლა მთლიანად როგორ ხვდები კინოზე გადაერთვები? მედია სკოლას მოწყდები? ალბათ კი. იმიტომ რომ ფიზიკურად დრო არ მეკლება. იცი გიორგი ამას რატომ გეკითხები? თუმცა ერთი რაღაცა არის. კი ბატონო. თუ მოხდი კაი მასწავლებელთან, იქ შეგიძლია კინოშიც იმუშაო, შეგიძლია ტელევიზიაშიც იმუშაო. შეთანხმო კიდევაც, როგორც მე ხა მე ტელევიზიაშიც ვმუშაობ, კინოშიც ვარ, ყველაფერში, ანუ ამას დიდი განსხვავება არ აქვს, თუმცა არის რაღაცა ნიუანსები, რომელიც განსხვავდება ტელევიზია და კინო.
Da, mi-tu prorușen șuilit kinorežisoria, Tea Vatsadze, Romulmat, Kadai, Ropiroli, s-a debutat filmi. Ara, ormuț, asear, hoțuen, meti, guinda, vicio de tvenze, vin, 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 azerdis, ima, haugazerdeps, ho, coin kališuli, Romulmat, Piroli, filmi, ormuț, da, hutim, gonia se cu emis, film, ho, hormet festival, ze, ucoe, armoci, nasak, maut, argi, ura, drebisa, pocus, șia, dat, coin, ola, ze, ucoe, hutebit, asevi, haugazdeps, ho, racod, nacirde, batamet, abse. Ho, am imartul evit. Iți rogor răgat să simt legit ca, an practicul davale baze. Mi-ați Samcaros, rogor aghib kuave nimas. Într-o zi, cuvela peri emoția, emoții dan modis, cuvela cuvela peri. Ho, ai mai văzut modis? Dalian nici talovani ram, cu ea fașen modis, ionise. Imi tom rom realurat pedagogi a stavlis charchoeps. Magram Schengen a xlamu vismine tisrom am charchoeps și gamom tu deva sarupi de bar. Ar şeile bar, ar uita şem tuvaşi, ar şeile bar charchoşi charchoşi. Ma tu operatori sarom, mi-am gândit arabisi. Ho, modis operatorul meu spunea îți salosese sa operatorul celul meu, bate sa operatorul ba xvela zemlistul la vania kinoși. Da, televizia este tratând. Rasunda, aici, credu atavi sunt da condes, magram. Ai rogurit mine dramaturgia zeva, barbdem unde dauți ero, dacă te-ți arvat gine, ho. Am și am trecut și xvela zemete riti unda ios, mom zade boli. Rounda iți odes, iz ana banadan. Rom tu cei de modiste meris gășalos tavi sunt, tu cei Ai kneba tu fotografia, ragaț donaze tu, ragaț telefonit, icis, anu, compoziții, sacoba unde ai ceres, tavaria. Hedua unde condes, hatrobis dana, hoașe, zlos, hoi, compoziții uriperi, racu cu hatroba și ea, tu kneba caia, tu ara, ne-l ne lai. Tava mate, tu ce e? Tu engue kneba ori gupi, erti aris damtske bebistuis, me ori aris cincasule bistuis, eduanste se grecodebuli, da mi greba hteba ga sa ubrebita portfolio. Anu, tu en tavi danu nahulop, ta da mi aneps ramdenata aut karkoli vizualuri hedua ce amokali bebuli, Mat șoris, ai dramaturgia axene, da, șeile, da, mi-am spus, vizualul, hedu, arconde, ce am ocali pe bulim, da, erdes, carga, da, carga dramaturgiului, unarebi condes, am pe la prismi heduit, da, mi-am nebi, ca ganat il debian, am orici gupși. Și ce am trăit, ce am picrat, da, se gamoh maurebe biguax, și ce am trăit, ce am studente bi, knebian, da, mi-am nebi romlebit, arian romelime, momiginave, dark și magalitat, mușa obs televizia și memontajet. Da, unde ro, ca agzelos regisorat. Ho, anu, aset, iadam, ianistui, sares, idealuri, aset, imokle, samtuiani cursebe. Da, boluc, it-o am acbabul, n-am, n-atko, enta, nikida, gaundin, romagure, bosmainic, minda, șevaxeno, tko, enit, arsuli, gardem, s-ar, tko, enit, porpluru, programe, psecuri, rebdit, artgeni, sahel, tanaris, tako, șirebulit, tko, enit, mogoace, oba, șak, ira, ciamu, ghihuani, atsua, utsoili, varsplave, bi, tko, itro, magusto, somi, tavisi, tavari, varsplave, tendi, garcia, ampilmis, produseri, bzandebit, sagulis, hmua, erti, ari, roș, შექმნა სწავლოთ იმ თანამედროვე ტექნოლოგიებით, რაც არის დანერგილი უკვე მსოფლიო კინოინდუსტრიის ბაზარზე, მაგრამ მეორეა, რამდენად შეძლებთ თქვენი კონტაქტებით დაეხმაროთ ამ ფილმებს რეალიზებაში, ამ ავტორებს რეალიზებაც რო ასწავლოთ საკუთარი ნამუშევრები. ძალიან კარგი კითხვაა და მადლობა. Kino არის, რა თქმა უნდა, ხელოვნება, მაგრამ ამავდროულად არის ბიზნესი. Ხო, ამიტომ ამ ადამიანებს ჩვენ არ ვასწავლით მხოლოდ მის სახელოვნებო ნაწილს, არამედ ვასწავლით მაგალითად როგორ მოიპოვოს თანხები ფილმის შესაქმნელად, რომელი ფონდები არსებობს, სადაც შეიძლება პროექტი წარადგინო და მოიპოვო, როგორც საერთაშორისო, ისე ეროვნული დონის. Და შემდეგ რა ბაზრები არსებობს პროდუქტის გასაყიდად, რომელ ფესტივალებზე უნდა გაიტანო, როგორ უნდა მოხდეს მისი მარკეტინგი და ასე შემდეგ. Ანუ, როდესაც საუბრობთ, რომ იდგომა გვაქვს ჰოლისტური, ესეთი სრული, ანუ აი სწორედ ამას გულისხმობთ, რომ ჩვენ არ ვასწავლით მხოლოდ მაგალითად რეჟისურას და ადამიანმა არ იცის მერე რა გააკეთოს თუ არ დაიქირავა ვინმემ რეჟისორად.
Man იცის სრული ციკლი, იცის როგორ იწყება და როგორ გაიყიდება ფილმი, დიახ. მადლობა, დიდი მადლობა. მაშასე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს გაგაცანით უახლესი პროგრამა ქართულ ამერიკული კინოწარმოების აკადემიისა, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე დაფუძნდა. ნებისმიერ დამატებითი კითხვისთვის შეგიძლიათ მიმართოთ ეკრანზე ამოვნათებულ ტელეფონის ნომერზე 2-55-22-22. ჩვენ კი მადლობას ვუხდით სტუმრებს, ტელე და კინო ოპერატორ გიორგი ვაწაძეს და პროდიუსერს და ქართულ-ამერიკული კინოაკადემიის დამფუძნებელს და პრეზიდენტს პაპუნა მირზა დავითაიას. მადლობა, გემშვიდობებით თქვენ, გემშვიდობებით მაყურებლებს. მაყურებელს, ფალამდე გემშვიდობებით.